Მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. Ეთერშია ტელეკომპანია ქართული TV, საავტორო გადაცემით პოლიტიკური თერმომეტრი. Მე ხალხარ ზაურნაჭებია, გადაცემის ავტორი და წამყვანი. თანამედროვე ეპოქა ომის ნაირსახეობებით გვანებივრებს. Კაცობრიობის გაჩენიდან დაწყებულ ტრადიციულ ომებს თითქოს უხილავი, მაგრამ თავისი შინაარსითა და მოქმედებით არეალით გაცილებით უფრო დამანგრეველი ომები შეემატა. Დღეს ხშირად გვესმის სიტყვები: ჰიბრიდული ომი, საინფორმაციო ომი, ბიოლოგიური ომი. Სწორედ ამ ომების ერთობლიობა ქმნის იმ მოსალოდნელ წინაპირობებს, რომელსაც თუ კაცობრიობა არ შეებრძოლება, შეიძლება სამყაროს კატასტროფი დასრულდეს. ნიშანდობლივია ისიც, რომ რაც არ უნდა, რაც უფრო დავაგვიანებთ მრავალსახედა ურჩხულთან შერკინებას, მით უფრო დავაჩქარებთ სამყაროს დასასრულის პროცესს. ორწლიანმა COVID ფაშიზმმა არამარტო დაზაფრა და დაუცველობის განცდა გაუჩინა თანამედროვე მსოფლიოს, არამედ უსერიოზულესი დილემის წინაშეც დააყენა. Რომ არაფერი ვთქვათ, COVID დიაგნოზით გარდასული მილიონობით ადამიანზე, როგორც სპეციალისტები ამბობენ, უახლოეს მომავალში გაცილებით დამანგრეველი იქნება საყოველთაო ვაქცინაციის შედეგები. COVID პასპორტებზე უარის თქმა და სხვა რეგულაციების მოხსნამ იგულისხმება ვაქცინაციის სავალდებულობა, პირბადის ტარების აუცილებლობის გაუქმება ღია და გარე სივრცეში და გარე სივრცეში, გარდა სამედიცინო დაწესებულებისა, საზოგადოებას ცრუ იმედები გაუჩინა. Iluzia შეგვექმნა, რომ COVID-ი თვალს მიეფარა, ან საერთოდ მოუსავლეთში გადაბარდა. Თუმცა, როგორც ირკვევა, ეს ასე არ არის. Ადგილობრივი COVID ფაშისტები შემოდგომაზე COVID აფეთქებას აანონსებენ და მასობრივი ვაქცინაციისკენ მოუწოდებენ. Ამასთან გვირჩევენ დაუბრუნდეთ იმ აღარც ახსენებელ ნიღბებსაც, რომელიც ორ წელზე მეტია აუცილებელ ატრიბუტად ეჩვენებოდა. Ერთი სიტყვით, ულტრაგლობალისტების ფორმულა: ეპიდემია, ომი, შიმშილი, გადამწყვეტი ნატო აქტომისთვის ემზადება. სავარაუდოდ, რუსეთ-უკრაინის ომის შემოდგომამდე დასრულდება, რასაც ახალი ომი მოხდება COVID ფაშიზმის სახით. Სწორედ ამ თემას მიეძღვნა ბოლო ერთი თვის მანძილზე ფრიად საყურადღებო რამდენიმე კონფერენცია საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან კონფერენციის მონაწილენი: ექიმები ქალბატონი ნონა აღდგომელაშვილი და ქალბატონი თინათინ გოცაძე, რომლებიც COVID ისტერიის პირველი დღიდანვე აქტიურად იყვნენ ჩართული COVID ფაშიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში. მოგესალმებით, ქალბატონებო. მადლობა. დიდი მადლობა, რომ მოგზავნით. ჩვენ დღეს, როგორც ჩემს შესავალ სიტყვაში ვთქვი, ძირითადად ვისაუბრებთ COVID ფაშიზმზე. როგორც ვთქვი, გვიანონსებენ შემოდგომისთვის COVID აფეთქებას. მოდით სანამ ჩვენ კონკრეტიკაზე გადავიდოდეთ, შევაფასოთ ის კონფერენცია, რომელსაც თქვენც ესე უძღვებოდით ფაქტიურად და მონაწილეობდით, რა დადგა ქონდა ამ კონფერენციებს და რას ემსახურებოდა იგი. ქალბატონმა დავიწყოთ თქვენგან. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით. აკირადეთ მე რატომებია ამ კონფერენციაში მონაწილეობა, ბატონ ზაუდამი და საზოგადოებამაც იცოდეს, რომ ჯერ ერთი სანამ პანდემია დაიწყებოდა, ლუგანის ლაბორატორიის თემა ისეც იყო საზოგადოების ყურადღების ქვეშ. ერთი ფილმია გადაღებული, ვიცით მოსახლეობა როგორ არის შეწუხებული, რომ რაც ამ ლაბორატორიამ ფუნქციონირება დაიწყო, იქ აღშირდა ონკოდაავადებები, ასევე ჰიპერტონია, სხვადასხვა ტიპის დაავადებები, წუხდებიან სუნი. ანუ ეს თემა მანამდეც ტრიალებდა, ვიდრე დაიწყებოდა პანდემია. ახლა გავახსენოთ, როგორ დაიწყო პანდემია. რა ხდებოდა 2020 წლის იანვარ-თებერვალში და როგორ დანაშაულებდნენ ამერიკის შეერთებული შტატები, ანუ ტრამპი და ჩინეთის ხელისუფლება ერთმანეთს, რომ არა შენი ლაბორატორიიდან გაჟონა რაღაცა ვირუსმა და არა შენი ლაბორატორია, აი შეიძლება ჩემი ლაბორატორიიდან კი გაჟონა ვირუსმა, მაგრამ იქ ამერიკელების ხელი იყო ჩარეული ვუხანის ლაბორატორიასთან, ძალიან მჭიდრო კავშირი ჰქონდა ბაიდენის ვაჟიშვილს, სხვათა შორის, ხო? ანუ ეს თემა დაიწყო 2020 წლის დასაწყისშივე, რომ შესაძლებელია ბიოლაბორატორიიდან, რაც არ უნდა დაცული იყოს, ის შეიძლება ბჭყალებში გაჟონოს თუ არ გაჟონოს, მაგრამ მაინც ასე გითხრა, რომ გაჟონოს მომაკვდინებელმა ვირუსმა.
da kiti drugor aterorebne noritsulis ganmavlobashi mosakhleobas ro es is virusia romets tu shekhdeba autsireblat monklavs da radreshi iqo khalkhi da bunebrivia ekhla adamiani tvit gadarchenis instinkti qelas gvaq da chem tsra razi unda da gveqo fikri ager gvaqs laboratoria es erti da meore rodesats ruset ukrainis somi daiqo da meavtli romes ar ruset ukrainis somi es ari natosa da ruset shoris omi ormizes cirtat ormizes is saxeldeboda ekhla ikverdi davshevkhedot amaulenebs erti iqo natos gapartoebis tsdeloba amosaltit rusetis sasqrebisaken da meore iqo ukrainashi arsebuli 30 ze meti biologiuri laboratoria isits gavisenot bill gatesma khunisieba 201 ze rogor gvitkhra rom es am sopliomi ar ikneba cheulebrivi omi imit ra kvia cheulebrivi fizikuri bombebit da ragatsebit mkholot ikneba bakteriebita da virusebit anu ruseti eksistencialur saptkhe da aghikvaps rogorc natos misazvrebtan nisvas ise ai am biologiur laboratoriebs imito ro aranaklebi sashishi iaraghia biologiuri iaraghi mit umetes 21 saukuneshi rodesats upe chvenc arartkhel gvisaubri ai teknologiebs rodesats sheizleba mtseris prinvelis ცხოველის მღრღნელის რაღაცა რაღაცა თუნდაც უწინარ თუნდაც ღამურას უწინარი კორონავირუსი აიღო ისეთი გენმოდიფიცირება გაუკეთო ამას ეძახიან ფუნქციის გაძლიერებას ანუ გაუკეთო ჩანართები და ის ადამიანისათვის იყოს საშიში ანუ ამის ცოტნა გვაქვს ეს ყველაფერი ვიცით და დიახ ჩავთვალეთ რომ ამ თემაზე ჩვენც უნდა გვესაუბრა კიდევ ერთ დავამატე ხოდი დავაკონკრეტოთ მაშინ აი თქვენი მოთხოვნა ორივე მოგვიხსენება ხონდა ორივე კონფერენცია აი მითხარით რა თემას შეეხეთ კონკრეტულად და რამდენად აქტუალურია ეს თემა დღეს მე შევეხე ძირითადად ჩემი თემის სათაური იყო ვაქცინაცია როგორც ესე იგი ელიტარული ბიოლოგიური იარაღი პოპულაციისათვის იმიტომ ზუსტად ბიოლოგიური იარაღზე იყო საუბარი ანუ ამ ტიპის ლაბორატორიებში და მისი ერთ-ერთი სახე არის ზუსტად აი ეს დღევანდელი ვაქცინა რომლის კოდები ზუსტად ამ ტიპის ლაბორატორიებშია შექმნილი და ვისაუბრე იმაზე რომ ყველა ვაქცინაში რომელიც გამოშვებულია აბსოლუტურად ევროპული, ამერიკული, ჩინური, რუსული ყველა ვაქცინა გადამოწმებულია და აღმოჩენილია ასეთი რაღაცა რომ კორონავირუსის აიქცილებს დამატებული აქ ხელონურად პრიონცილის რაღაცა გარკვეული უბნები რომლის საშუალებითაც კორონავირუსი უფრო ადვილად აღწევს უჯრედში ეს ერთი და მეორე ეს პრიონცილები იწვევს პრიონ დაავადებას ან თავის ტვინის დეგენერაციას რომელიც ძალიან სწრაფად პროგრესირებს და შეიძლება ისე მოკლას თავის ტვინი რომ სხეული იყოს აბსოლუტურად ჯანმრთელი საშინელი დაავადება რომლის მკურნალობა არ არის აი ქადატონო თინა თქვენთან გადავალ ამჯერად აი თქვენ ორივე კონფერენციას ესწრებოდ არა მარტო ესწრებოდით იღავით აქტიური მონაწილე მოხსენებას ჰქონდათ აი კონკრეტულად რას მოიცავდა თქვენი მოხსენება მე გეტყვით რა თქმა უნდა ჯერ ერთი რომ მეც ვიყავი თანაორგანიზატორი მოდით მე დავასახელებ აი ამ მეორე კონფერენციაზე განსაკუთრებით მინდა გავამახვილო ყურადღება თუმცა პირველი კონფერენცია სრულად მიეწუნა პირველს მე წესრებოდი ძალიან საინტერესოა მე მგონი ამ თანხმებით რომ ძალიან საინტერესო მოხსენები პრაქტიკულად ეს იყო შემაჯამებელი თუ შეიძლება ითქვას სიტყვა ცალკეული დარგის სპეციალისტების მიერ წარმოთქმული ამ სრულ პანდემიაზე ჩვენი მიზანი იყო ამ ორივე კონფერენციის ასე ვთქვათ ჩატარების მიზანი იყო ის რომ კიდევ ერთხელ ქვეყანაში გაერთიანებულიყვნენ სხვადასხვა დარგის სპეციალისტები. მონაწილეობდნენ ექიმები, იურისტები, ბიოლოგები, ჟურნალისტები, სხვადასხვა დარგის სპეციალისტები, რომლებიც ერთხმად თანხმდებით იმაზე, რომ ჩვენ საქართველოში, აი როდესაც თქვენ საუბრობთ ჰიბრიდულ ომზე, რეალურად ვიწუნიეთ ბიოლოგიური ასპექტები ამ ჰიბრიდული ომისა. კიდევ კაი რომ ამ ეტაპამდე ვახერხებთ სამხედრო ასპექტების არიდებას, ნუ ეს ცალკე თემაა და ასე ვთქვათ პოლიტიკოსებიც, მაგრამ უნდა სამწუხაროდ ვაღიაროთ რომ
pandemia ați politicii națiilia, ce nu că am așa și davăți mutit, am urit lui Scamna Lobași, dar teli problema a riscite, pisrom, ver, v-ați nobiere, bulum, de ați sacartelo, și profesor, ce nu e vrzole, v-ați nobiere, magram, s-a zugat, da, ver, ați nobiere, în biologie, saptheps, rumelice, mudimi, vad, arată ca sobrio, bazar, mi-ați sacartelo, sați emucreva. Concretul, drogoț, lugarism, plobel, cuevanas. Acolo dau grunde conferenția, mi-e pirul conferenția de rumelic, sub pandemia se ține boda, gava că te moh se neva, irinim tehnologie, vis, aseptat se specifica zeta, am irinim tehnologie, ce knili, preparate, vit, gamuțul, cartule, webse. Dar mi-e o reconferenție, rumelic, are neacle, mișne, luanie, da mi-mi da, am astăzi gava mahul, am gerat curat, de barat, pentru că nu-i țirum, mi-a dat seama, mi-mi țuenit, ține conferenția, es mi-e o reconferenție, mi-e coprebos, rumelic, ram de nimetrie, aseptat, chat arda, რომელიც აუცილებლად დამონტაჟდება და გავა შემდეგ რამდენიმე ტელევიზიის ეთერით, ნუ იმ ტელევიზიების, რომლებიც მოდით პირდაპირ თქვათ, ამ ორი წლის განმავლობაში ჩვენ მხარში გვედგნენ და გვაძლებდნენ ეთერის, ესე იგი ეთერის. ნებულიმა ჩვენ ტელევიზიას გააშვებს. იმედია თქვენი ტელევიზიაც ამას გააუშვებს და თქვენ ნახავთ, მეგობრებო, ტელემაყურებლებო, მოისმენთ ზუსტად იმ მოხსენებებს, რომლებიც ეხებოდა ბიოლოგიურ იარაღს, ენტომოლოგიურ იარაღს, მე კონკრეტულად ვისაუბრე ამ კონფერენციაზე, ენტომოლოგიურ იარაღზე, როგორც მასობრივი განადგურების საშუალებაზე. ენტომოლოგიური რას ნიშნავს კონკრეტულად? ეს ენტომოლოგიური იარაღი არის ბიოლოგიური იარაღის სახე, რომელიც გამოიყენ, რომელიც გულისხმობს მწერების გამოყენებას მასობრივი განადგურების მიზნით. Ახლა მინდა აღვნიშნო, რომ ორგანიზატორი აი ამ ასე ვთქვათ კონფერენციის იყო ანტილაბ საქართველო და ევროაზიური ალიანსი. Ევროაზიური ალიანსი ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც წლების განმავლობაში ასე ვთქვათ ფუნქციონირებს, თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ მის შესახებ ინფორმაცია და უკავშირდეთ მის ორგანიზაციის სახელმძღვანელს და ნახოთ ასე ვთქვათ წლების განმავლობაში ევროპის და აზიის ქვეყნების დამაკავშირებელი ის პროექტები, რომელიც განახორციელა. Რაც შეეხება მეორე ორგანიზაციას, რომლის ასე ვთქვათ წევრი გახლავართ მეც, ეს არის მოძრაობა პრაქტიკულად სულ რაღაც ერთი წლის განმავლობაში დაფუძნებული, რომელიც უერთდება საერთაშორისო კოალიციას, რომელიც მეგობრებო მიზნად ისახავს და შეუპოვარ ბრძოლას უცხადებს ამერიკის ბიოლაბორატორიებს და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო ის, რომ საქართველოს მხარე პრაქტიკულად ახლა შეუერთდა ერთი თვეა. Ეს საერთაშორისო ცენტრალური ოფისი არის. ცენტრალური ოფისი არის ყაზახი, ანუ მთავარი ასე თქვა წამყვანი ინიციატორი ამ კოალიციის შექმნისა იყო ყაზახეთის მხარე. გაერთიანებული ამ საერთაშორისო კოალიციაში 12 ქვეყანა: ყაზახეთი, ყირგიზეთი, ლატვია, პაკისტანი, სერბეთი, ბულგარეთი, უკრაინა, სომხეთი, აზერბაიჯანი. უნდა გითხრათ, რომ გერმანიის და იტალიის ასე ვთქვათ ოფიციალურად გაფორმებაზე ახლა საუბარი და კოალიციას უერთდებიან ევროპის სხვა წამყვანი ქვეყნებიც, რომლებიც ყველანი ერთად აცნობიერებენ და არათუ აცნობიერებენ, უკვე იწვნიეს საკუთარ თავზე ის საშიშროება და ომი, რომელსაც წლების განმავლობაში ამერიკის შეერთებული შტატები სწორედ ამ იარაღის გამოყენებით ცალკეულ ქვეყნებში ეწეოდა. Და რა თქმა უნდა, ეს კოალიცია ძალიან ახლოს, ასე ვთქვათ, მჭიდროდ თანამშრომლობს რუსეთთან და ეს ბუნებრივიც არის, მეგობრებო, აი ცოტა ამან გამოიწვია ნებათა ხელვა, იმის გამო, რომ გამოვიდა თითქოს, რომ საქართველო დახმარებას თხოვს თანამშრომლობს. ეს ასეც არის, მე პირდაპირ აღნიშნავ, იმიტომ რომ დღეს, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატები არის ერთადერთი ქვეყანა, მეგობრებო, ერთი ქვეყანა, რომელმაც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში სოკოებივით აღმოაცენა ეს სამხედრო ბიოსამედიცინო ობიექტები, რომლებშიც მიმდინარეობს შენიღბული ვითომ და კაცობრიობის მომავალზე ზრუნვით ცალკეული საშიში პროექტები და მე თუ მომეცემა საშუალება რამდენიმე პროექტ შემდეგ დავასახლე. Да, да, ამაზე შემდეგ გადავიდე. ხო, მაგრამ აი მთავარი ის არის, რომ რუსე და მე ერთს აღნიშნავ, რომ სწორედ ამერიკის შეერთებული შტატები არის ის ერთადერთი ქვეყანა მსოფლიოში, რომელიც ეწინააღმდეგება ბლოკავს ამ საეჭო ლაბორატორიების ერთიანად შემოწმების მექანიზმს ბიოლოგიური იარაღის აკრძალვის არსებული კონვენციის ჩარჩოებში. ხოლო რუსეთი, აქვე ვიტყვი, არის სწორედ ის ქვეყანა, რომელიც ეწინააღმდეგება ამას, რომელიც არ უფრთხის, რომელსაც არ ეშინია და ხმამაღლა იმაღლებს ხმას და სხვა ქვეყნებსაც ასე ვთქვათ მოუწოდებს ამისკენ, რომ მოდით ერთად დავდგეთ და დავამარცხოთ ეს დიდი მონსტრი.
Mulțumesc. Ai rogot, ce am să vă zic, așa am văzut, ce am adilor, cu oi pașii stebi, cu ea nu se vește, nu drumă ze COVID, abet că bas, es gasagebi era, s-a snișt, dar tam mobico de merom, masobri, vaccinația, unda, gaieros, cartuma s-a zogat de baze. Zic, homarari, si mi s-a șerobe rom, gam ca să de baze, ce s-a zogat de baze, da s-a al de bulu, vaccinația, da gama nu ne. Rașe, idlu, am asta ugurit spirit. Oriu este mecneba, zic, ma, halba domnul, tu ai nevoie să nu au cele blatul, au ne milionți rezent, au met Isaac Miara, au câte gansa cu trebuie, s-a cartolul și s-a dat spirul lui sau de tigma misteză. NCDS romul da, cel cu samut dati procent, imagram. Ce sunt da sa cartolul și zic? Ana, da, tigma. Zogi, nu am bubben rom, ormot stau 3%, imara, ormot stau 3%, și gulisneva e crelațlit, moment meure da țara e țara. Odsta 5% am bubben, orice la țril de sala 5% am bubben, da, vost elevul, am denat de cealebati, ia e să-i scoate, ho, anu, gegma verșe vasule, garda mi se hla. Ai trebuie să-ți spui vaccinații procese. Ai, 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 Echlaism, trecut cu მოხსენებას ერქვა ვაქცინაცია როგორც ელიტარული ბიოლოგიური იარაღი მოსახლეობის დეპოპულაციისათვის. Ანუ ამას არასოდეს არ გააჩერებენ. Ყოველი გრიპის სეზონის მოახლოებისას უკვე აი იწყებენ ახლა ხო და ბატონმა პატრემ ნაციონ თქვა რომ აიო იქსო ველოდები თო შემოდგომისთვის. Ანუ როცა იქნება გრიპი მე ზამთარი მოსდევს ადამიანები გაციებულები არიან სულ dar nu se mă dgomita, că s-a pulat de realura, dar în matrița italiană s-a seamănă o perioadă. Quella pescare che per scauat robotit. Robotia, it's almost genelia. Ceho Madrid Gadaguitania, coronavirus epidemie. Elit adnahevari, orit elimirasat Gadauhede, arsul istorias. Metiara s-o desargagrce regulă. Este de populație, s-a spus, este vaccin. Madlo, tai, tava tontina, robor, șeve brzolo. Am luat decreba, mi s-a rog, s-aș robi. Am luat dar să vă usurăm, mă uiți-o de bine, sau de bine vaccinații, scrie și eleva, se ciolați, o să ajungă de bine, ai rogo și eleva și eu obzor, Tamas. Ho, gerertii, rad că m-am dat, ise vibrzolet, rogo să vibrzolet, a ger calbeton, nu ne-am atac nici ne-a dat. Da, am zolat, zic că nu s-am sahurat, ce ți-am gonit. Ce am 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 sahurat, ce ți-am gonit. Roli rom, mohda informireba, miuhedeva dimisat, când cardatici, ra, sașuale, psihenebnen, practicul la ce zguduli, vitavit, sam tau robu, ar trebui, magra, madluba, idever, tel, când televizia, da, modiciam, otli, tavi, supalar, spres, caucasia, tivis, obiectiv, hoela in televizia, da, aset, kad večedur media, romel, mat mobsa, ce în sașuale, ba, ce în es informația, migueta, na, halkande. Aman, itamaša, sored, musahle, obiscat, snobireba, și didi roli, da, melpicrop rom, meuret, alvizros, ai duzustat, vaccin. Vaccinațiile, zvârșește zile, ben im așteptat maștabe bit mitu prorontresc ideu pro didi informația am vaccinații zgartule bze im catastroful ședege bze răzăm vaccinația moit anada ce ni zustat iroeli conferinții am aset zone bodai calbat o nou nas da sua monatile bze zustat condat moxene bbi schema jame beli ra moit ana am gen modificire bulma preparate ma rogori sau tari sindrome bbi letaloba gartule bbi rogor dangriez da gat მოსახლეობა ცალკეული ქვეყნებისა, იმის და მიხედვით, რა პროცენტული მაჩვენებლებით გამოირჩევა ესა თუ ის ქვეყანა და მე მაინც მგონია, რომ ამ მეორე პანდემიას უფრო სახიაზროვნებით შეხვდება, იცით მოსახლეობა. Იცით როგორ არის, აი, COVID ისტერიის გაღვივება შესაძორის ძალიან დიდი როლი შეასრულა პროპაგანდა. Სრულ პროპაგანდა, რომელსაც ეწეოდა ქართული მედია, შესაძორის ძალიან დამიზნებით ისროდა. Შეიძლება ასე ითქვას, რომ შეექმნა ესე იგი განგაში, რომ დაეზაფრა საზოგადოება, ამან უფრო ძალიან სერიოზული როლი ითამაშა თვითონ ესე იგი და აქედან გამომდინარე შიშის ფაქტორზე გადაგვარი, აქედან გამომდინარე ჩვენ უნდა მოვემზადოთ ამისთვის, ყველა ხერხი უნდა გამოვიღეთ, რომ ესე იგი ისევ არ აღმოჩნდეს ილუზიების ყოველ ბაში საზოგადოება და სრული ინფორმაცია არ გაიმარჯოს.
Calogamona, mă mindea tu când te-ai gândit, ia-la. Ai tu când s-a nebașit, nicu agnișul, ți-a zis, ia-la, jandacis, soplio, sapcio, mouțo, da, jandacis. Anu jandacis, soplio, organizație, dau conebriu, șeccu, dos, COVID-19, experimentul, vaccinul, nebis, gama gane. Zic, tu când s-a nebașit, ia-la, mă iau, pura de gama gane, buli, vaccinații, da, mă gândește de gres. Ai concretul, da, rastiști, da, mă gândește de gres. Soplio, sapcio, esaris, anu, jandacis, soplio, organizație, paralelul, at, șeccnes, soplio, sapcio, snobin, mamecinere, microbiologe, ma, echime, ma, sojez, ma, nu, ვინც რომ იტყვიან გადადო თავი საკმაოდ ცნობილი ექიმები არიან და შექმნეს ეს საერთაშორისო ორგანიზაცია რომელიც ამუშავებენ უამრავ მასალას სხვა შორის ესის მეცნიერები არიან თქვენ წაიკითხავდით რომელიც ორი წლის განმავლობაში სულ ვახსენებდით ვიყენებდით ვახტენდით მათ პერიფრაზირებას ვეყრდნობოდით მათ კვლევებს და ასე მივიდივართ ორი ბატონო ზაო საქართველოს ეხლა რო კითხო რაიმე კვლევის მასალა მოგვიცი ერთხელ დაუსვეს იმას ბიძინა კოლუმბეკოს შეკითხვა და პასუხი იყო ასეთი რომ ჩვენ არანაირ კვლევებს არ ვატარებთ იმიტომ რომ ამისთვის დრო არ აგვაქვსო ანუ დიახ მათ გაანალიზეს ეს დამანგრეველი შედეგები მოითხოვეს სასწრაფოდ შეწყვეტა განსაკუთრებით ბავშვებში ბავშვებზე აქცენტი და მოითხოვეს მაგალითად ინგლისში პირდაპირ მოითხოვეს რომ ვაქცინი დაზარალებულთათვის აუცილებელი იყო საკმაოდ სოლიდური ხის გამოყოფა. Კიდე მინდა აღნიშნო რა, რომ როგორც რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო და ყურადღება გადავიდა ამ ომზე, ბურლამ გამოვიდა ერთ-ერთი ტელევიზია და თქვა, რომ იცი რამე უკვე გადავწყვიტე, რომ ხუთი წლიდან დავიწყო ფაიზერით ვაქცინაცია. და ეხლა ამ ცოტა ხნის ის რაღაც 2-3 კვირის ინფორმაცია, 6 თვემდე ბავშვების ვაქცინაციას იწყებენ ამერიკის შეერთებულ შტატებში ფაიზერით. Căsăgăbi. Când atunci nu tine, chiar apăs da amate, dar tot zăt tura, pentru că te scoate tot ce mi-ai dat. Ho, îți te ai garda imi sarom. Mă cam îndo, ide mi-va mato, va calva tu în asta cum sîi sro. Garda imi sarom, am urit lis gama lobași. Căsăgăbi, ar o să cartul aset cu atelor cu ce experimentul cu ana brmad aset cu da imurci la am să cu tari musafleobize pirda pirda cu atu clinicul coleva să am preparat isa. Scoa cu ei că nepsi midiu da martela. Ce ne sară etcă la guinișnas. Martela clinicuri coleva, martela imitomat midio da șegeameba, mi-a analizat, da, idu iz ședegevi. Iz șemaș potebeli ședegevi, romlepsac, sored vaccinații, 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 sored ხოლოდ COVID და post-COVID-ul sindromul sucașirdeva და ვაქცინას არაფერი არ გამოუწევია ჩვენ ესეც ბევრჯერ მოვისმინეთ ამიტომ არის ასეთი მდგომარეობის მომენტი აი მე გავაგრძელებ ამ კითხვას და ზუსტად ამის გავაგრძელება ესე იგი სერიოზული პრეტენზიები ისმოდა სპეციალისტებს COVID რიზიკების სამართლის მოგხსენება ესე იგი სპეციალისტები აღნიშნავდნენ რომ ერთ და იგივე გაიდლაინები სხვადასხვა COVID პაციენტების მკურნალობა არა მარტო მიუღებელი არამედ საშიშიც იყოს ზოგი სხვაზე აი ავიენები იმასაც ამბობდნენ რომ ზოგიერთ კლინიკაში ძალით კლავდნენ COVID pacientes. Ხშირად იყო სხვა დიაგნოზის შესული ამ თოვლის COVID პაციენტად მონათლა, ანუ გასაღება მათი, რომელიც ლეტალობის მსგავსდებოდა ძალიან ხშირ შემთხვევაში. ეს მოსაზრება განსაკუთრებით გააქტიურდა ყოფილი ჯანდაცვის მინისტრის ტიგარაძის გადადგომის შემდეგ, თუმცა არსებითი რეაგირება ხელისუფლების მხრიდან არ მომხდარა და სამწუხაროდ პასიურ მდგომარეობაში აღმოჩნდა საზოგადოებაც. აი რატომ ესე იგი, თუ ეს სინართულეს შეესაბამება, მაშინ რატომ არ იყო მძაფრი რეაქცია ამ ყველაფრის გამო? ხელისუფლება ამ COVID პანდემიასთან დაკავშირებით ეს ხელისუფლება არაფერს არ გააკეთებს და მე არ მაქვს ამის იმედი. ის მოხდებოდა თავრობას თუ ზოგადად თავრობას. ეს თავრობა იყო ტიკარაჯის დროსაც და ეს პარლამენტი იყო და ესენი არია. ხო, დასაწყისში სხვა თავრობა ყავდა. დახარიამ ჩემ გაგუჩერა ტრანსპორტი მე ღარიბაშინმა გაგუჩერა. ანუ არაფერი მოკლედ რა და საერთოდ არ მაქვს იმედი რომ ესენი რამეს გამო
გამოიწვიებენ, თუ არ რა განცხადებაც კი კარაძემ გააკეთა, ნორმალურ ქვეყანაში როგორ შეიძლებოდა ეს განცხადება გატარებულიყო. ან შემდეგ მომდევნო მინისტრმა რა განცხადებაც გააკეთა, მილიარდი ლარის გაფლანგვაზეა საუბარი. დიახ, მაგას გულისხმობ. აი და რა, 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 რა მოხდა, რა მოყვა ამას? რატომ არ მოყვა მერე? ეს ხო და მარტო მილიარდები სკანდალონია, როცა საწოლების რაოდენობაზე ამბობენ და ვიცით ჩვენ რომ იყო დაზაფრა პრაქტიკულად მოსახლეობის და ისტერიას ქმნიდნენ, რომ გადავსებულია კლინიკები და დღეს გვიცხადებენ მერე რომ 40% არ იყო დაწვირთული. თქვენ გესმით, მაშინ როცა სასტუმროებსაც იყენებენ, ხო? ანუ ჩემი მეგობარი რეანიმატოლოგი გახდა ცუდად, ეხლა ვერ გაარჩია გრიპი, ჰქონდა კორონავირუსი, ჰქონდა პნევმონია, განუვითარდა. არ უნდოდა კლინიკაში წასო, თვითონ მკურნალობდა საკუთარ თავს, მერე იძულებული გახდა და არ ვიცი თუ კი ვინმე ნაცნობი ნათესავე მეგობარი ყავდა, ჩავრთევ იმაში, რომ მოხვედრილიყავი ცერცვაძესთან ინფექციურ კლინიკაშიო. ჩემი თვალით მაგ ნანახიცარიელი პალატებიო და მკურნალობაზეო, რომ არც დეზინტოქსიკაცია, არც ადამიანი რეანიმატოლოგია. აი გავიცოცხალე, როგორ გამოვედი არ ვიციო, მაგრამ თვითონ არ უნდა საუბარი, მე ვთხარი შეთავაზე, რომელიმე ტელევიზიაში საუბრეთ ქონდა. ხალხობა შეიძლება გარკვეულ დავალებას ასრულებს, მაგრამ ხალხმა ხომ უნდა გამოიყენოს კურები და ეს აქციები მაგის შედეგი იყო რეალურად, ხო? ეს აქციები, კრედიტული მასა მაინც არ გამოსულა, მე ვამაყობთ, რომ ეს მონაწილეობდი აქციებში, მაგრამ იცით როგორ არის, როცა საერთოა პრობლემა და სისხლსა და უკავშირდება ჩვენს მომავალს, ფიზიკურ არსებობას, მაშინ მეტი ხალხი უნდა გამოვიდეს. აი ჩვენ ამას უნდა მივაღწიოთ. აი ჩვენი მიზანი სულდა დღევანდელი ის არის, რომ მზად ვიყოთ ყველაფრისთვის და მქონდეს პრესიერი რეაგირება. აუცილებლად, ნამდვილად. ამის გარეშე უბრალოდ ჩვენ ვერ გადავწონით და ვერ აღვუდგებით ამ მომდევნო პანდემიებს, რომლებსაც აი დამეთანხმება ქალბატონი ნონა, უკვე მე მგონი გვიცხადებს ჯანმოც, რომ გაწერილია 20 წლის განმავლობაში გეგმა პანდემიების მართვის. მე უკეთეს გეტყვით, როცა გამოდის ბაიდენი და პირდაპირ იძახის, რომ თანხები არ ყოფნის, გავრცელდა ეს ვიდეო, რომ ვიწყებთ მეორე პანდემიას და თანხების მობილიზება საჭირო. ნუ თქვენ ხო წმუნდებით, მეგობრებო, რომ ეს არის დადგმული სპექტაკლები, გაწერილი სცენარის მიხედვით და უკვე უნდა მიხვდეთ, იცით, აი ჩვენ ვაქცინაციის, ასე ვთქვათ, ანტიპროპაგანდით დროს ხშირად ვიყენებდით და ლოგიკას მე ხა ექიმების აყურადღებოთ ვაგო. შეიძლება ქვეყანამ შეგიქნას შენ ბიოლოგიური იარაღი და ანტი დოტით გამოგიგზავნო. აი ელემენტარული ლოგიკა იყო ეს ვაქცინებთან მიმართებაში. შეიძლება კიდევ ერთხელ ვამბობ, მომწამლელი კიდევ მაყურებლისთვის რომ იყოს გასაგები, მომწამლელი ნივთიერება, ტოქსიკური ნივთიერება გამოგიგზავნოს ქვეყანამ და თან იმის ანტიდოტი, ანუ გამანეიტრალებელიც მოგცეს. ხუნდა მიხვდეთ, რომ ეს არის ბრძოლა და სხვადასხვა იარაღი და საშუალებით ავრცელებენ სწორედ ამ ვირუსებს და შესაბამისად ის გენოციდის პროგრამა, რომელიც იყო გაწერილი, სრულდებოდა. ეს ფაქტია, მეგობრებო, გვინდა თუ არ გვინდა, მწარია თუ ტკბილია, ეს რეალობაა და ამას ადასტურებს დღეს საკუთრივ ამერიკის მხარე. მოდით პირდაპირ თქვათ, აი ჯეფრი საქსი, მე მინდა სულ ბოლო განცხადება, თავად არის ამერიკელი სპეციალისტი, ძალიან ცნობილი მეცნიერი, ეს ჯეფრი საქსი, მეგობრებო, ლანცეტის, ჟურნალი ლანცეტის COVID-თან ბრძოლის და COVID-ის საკითხების შემსწავლელი კომისიის თავმჯდომარეა, რომელიც სულ 2 თუ 3 დღეა გამობძანდა და თქვა, რომ 2 წლიანი მოკვლევის შედეგად მივედით იმ დასკვნამდე, რომ ეს ვირუსი არ იყო ბიოლოგიური წარმოშობის. პირდაპირ აცხადებს, ეს იყო ბიოლოგიური იარაღი და აქედან ხელოვნურად შექმნილი. გესმით თქვენ, კომისიის თავმჯდომარე, ჟურნალ ლანცეტის კიდევ ერთხელ ვამბობ, მეცნიერი ცნობილი, რომელიც იყო ხელმძღვანელი COVID-თან დაკავშირებული და კორონავირუსის ირგვლივ არსებული საკითხების შემსწავლელი კომისიის ხელმძღვანელი. ამხელა ფიგურა, რომ ამას იტყვის, რომ მეგობრებო, ეს არ არის ბუნებრივი წარმოშობის ვირუსი, კიდევ ერთხელ მტკიცდება და რომ ეს არის ხელოვნურად შექმნილი და თვითონ ამერიკელი იძახის, რომ ბიოლოგიური ლაბორატორიების გადამოწმება უნდა მოხდეს და ამ კუთხით უნდა ვიმუშაოთ. ამერიკელი აღიარებს, რომ ამერიკამ ბიოლოგიური ომი, ასე ვთქვათ, წამოიწყო, ბიოლოგიური იარაღის შექმნა, ნუ მართლა გამურის და გველის ჭამით რო არ ვრცელდება ასეთი ინფექციები და ასეთ ქვეყნებში, რატო ყველა ქვეყანაში არ აღმოჩნდა ეს გავრცელებული? მოდით პირდაპირ, იგივე ბელორუსის მაგალითი ავიღოთ. ჩაკეტეს, არ მიიღეს პანდემია, მოდით პირდაპირ თქვა და აქ ეს უნდა მოახერხოს ამ მთავრობა, მართლა გაყიდულმა მთავრობა, მე არაერთხელ ვითქვამს ეს, სხვა ამას არ შეიძლება შეფასება გაუკეთოს.
ეს იმიტომ რომ შენ თუ არ გინდა აქ აი ჩვენ ხშირად ვამბობ და ალბათ დავაყენებ ჯანმოდან გამოსვლის საკითხი კი არ არის მთავარი აქ თუ ქვეყანაში მთავრობა არ მიიღებს პანდემიას ამ ფარდას ჩამოუშვებს თუნდაც ვიყოთ ჯანმოში როგორც ბელორუსის მაგალითზეა და არ გავატაროთ ის პოლიტიკა არ დავემონოთ მოდით პირდაპირ თქვათ ამ ამერიკას და სხვა პოლიტიკა ვაწარმოოთ გაუფრთხილდეთ ჩვენ ქვეყანას Ai scotajoris, tu ai accentat cu ernevi, ruse de Ucraina sunt cele mai tipas, când apare COVID pandemia, se telecurat de bani soplius, mi-am robili cu ucrainiscem, tunca, ai sporul la romanisme, vaxe de ce s-a întâmplat și șimșili, pandemia, ai sa omi pandemia, șimșili, se ghi, esi mas niștaps, rom, cuen, es omi, ceanasul de bahla, ai se ahali pandemit, Nu, trebuie să mai zicem tău de băi, se rusește Ucraina în conflict de, na ora unde vii, rom, șemă de gomaze, septembrie, stiu sube, mă uila barage, bende, dam tău de băi, asta rom, ce gândo de băi, ahali om. Da, ce nu dau, văd, am o mistus, m-am zadebulit, ce nici n-am obis parul, ce gata unde. Ai, hșirad, vaccinat, lugaris, laboratorii, scoata joris, am azi, țalia, am o mțuravi, m-o se neva gagat, da, tot ce conferenția se. Ai, mai interesez, mai interesez, rari, rasa și roba, mua, sam, lugaris, laboratorii, dar rogor, da, da, visua, sa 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 Lucrez la laboratorul de concretul la doilea persoană, cu tabletul în timp ce mi-a ieșit. Da, am văzut că da, Așa că ce ni tema asta de amas emisahure budai, atunci au sularis la parec ic Albert Burla Pfizeris, Modernas, ai un farmac companie de stânzoane lebma, Jan Musamus de metut, asabliazeți canați hades, da, e damosis polurum, se țit cu arcen arguina hia aranaire virusi, ubrală cine ti da, mă voi să da, arabața în viruse, biscote, bine, mi se mihe, tu Dacă vă amintiți la laboratorie, ce ce mi s-a oprit în acadă mașii, CRISPR a scris tehnologia. Ce s-a ridicat la metru de tehnologie? Iar omul s-a șoalevit, ce s-a zlebelia? Absolut urat. Adamia mi s-a tus cu cinari, omul mi-a zeris, scovelis, hamura, sturavici, arăta prin velis virusi, ca activ, rofuncția, ca auxilierul, ca ușua. Ის გახადო ადამიანისათვის აშიში, ის უკვე ბიოლოგიური იარაღი არის. Და ანუ ნებისმიერ ადგილას შეიძლება მან მით განსაკუთრებით და გადამფრენ ფრინველებს მუშაობენ ასეთი ტიპის ლაბორატორიებში და კონკრეტულად რა ხდება ლუგარის ლაბორატორიაში და ის ვიცი რომ სამი წლის განმავლობაში მთელ პერიმეტრზე კავკასიაში აგროვდნენ ღამურის ყველანაირი ჯის და პლუს გონი აზიის კენაც და ვრცელდებოდა ვიდეოები როგორ ტარდებოდა მათზე ლაბორატორიული კვლევები დანარჩენი საქმეც მაგაშია რომ რა ხდება რეალურად ლუგარის ლაბორატორიაში მოდი ვაგიარო არავინ არ იცის ჩვენ ზუსტად ეს გვაინტერესებს თუმცა იმ ფონზე რაც ასე ვთქვათ ვიწნიეთ იმის პარალელურად 2016-2015 წლიდან ჩართული პროექტები და წარმოებული ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტროს და ამ თავდაცვის სამინისტროს საფრთხეს შემცირების სააგენტოს დეტრას და არის ასეთი დარბა კიდევ რომელიც არის პერსპექტიული კვლევებისა და განვითარების ასე ვთქვით სააგენტო რომელიც დგას ყველა იმ საშიში და საეჭო პროექტის უკან მეგობრებო რომლებსაც ახორციელებს პრაქტიკულად ამერიკის შეერთებული შტატები და უნდა გითხრათ რომ მთელი უბედურება იმაშია რომ ჩვენ საქართველოში აქ არაფერი არ ვიცით და გვაწვდიან ინფორმაციას სხვა ქვეყნის წარმომადგენლები, სხვა ქვეყნის ჟურნალისტები, რომლებიც აწარმოებენ ჟურნალისტურ გამოძიებას, ცალკეულ მოკვლევას, აი ცალკეული დამოუკიდებელი ექსპერტები და უბედურება იცით რა არის, რომ აქ რატომღაც როდესაც უცხოეთში იგივე ბელორუსის, უკრაინის ტელევიზიით გადის სიუჟეტები და მოხსენიებულია ლუგარი და ქართული მხარე, რატომღაც ამაზე აქ არავინ არ რეაგირებს. არ აინტერესებს, ამ დროს ეს არის რეალური საფრთხე. Და დღეს როდესაც ჩატარდა კონფერენცია და იქ ცალკეულმა კიდევ ერთხელ ვამბობ დარგის სპეციალისტებმა ისაუბრეს უბრალოდ ბიოლოგიურ საფრთხეებზე დადეს ასე ვთქვათ შედეგი იმისა რომ ჩვენ ვფლობთ ამ ინფორმაციას და შემდეგ რუსეთის ტელევიზიამ უბრალოდ ეს გააშუქა ამას მოყვა ძალიან დიდი აჟიოტაჟი
da, șeini, ba, si se citcos, virața stros, ruseț, roșemo, da, apet, ca bugariz la boroca, realul admart la goa chesta și șoeba. Mișega se ne trode să-ți dai cu ruset ucraini somni, ruseti ușualo da trile da ucraini sunt hares, rom dados is informația da gaul, chiar dados informația a da mea clăcă etuit, magram is samet is sași și biolaboratoria. Aseptat liquidația și muahtină. Tu arăta e lucrul, dar ce nu muahtin tu am ismit asta în gastore, basta. Razi gema Ucraina, am sabra lohal, hamarada, șava, ești ce nu-i hilet. Meșega se ne pchide meores, rode să dai cu ruset ucraini somi, cam obzata gevrei Iesusi, Janus, generalul director, da ucraini sunt hares mouțoda, ca uvne belhavi, disinfecțiuri agente bio, rumeli sunt teritoria ziau. Tu când gesmite straganți ha de balcon, sopli o așpot, dar ce mă zui pasul meu? Deci, da, da, stura, geamul, misrom, ițo, dar rus, sam hedro, sa medicină, biologie, obiecte, ze ucraini, teritoria, ze mhopam, da, uzdatam, de aseti, laboratoria, sa și și infecțiuri agente, bi, ina heba, nim din ariu, simat ze aset, ca experimente, bi, da, ide vertheva, bo, rodesat, gajher, dar am venit pe proiecte, da, tu când argatiți, es jurnalisti, zalian snobili, bulgari, Diliana Gaitangieva, romelmaț, practicul adisa obra mașina, belorusis, ucrainis televizii, gavi, da, is sași și experimenti sa aseptat documentația. Irdabir documentația gamupina televiziam, romlis parglepșit, Ucraina și otria tașgiaris cadze, da, sakartelos a tașgiaris cadze, hteboda experimenti, mitoro, hteboda, sishlis nimușe bisareba, da, meha mugar se ne tratoi cu esganga și zaritore, mecnireba, guesmișce nechimeps, mecnireps, metalat, Aci celi vii mogoace fiziologii, Ivane Beritașuri, Sahelovis, fiziologii, instituții, da, uamrav didmețnies, uamrav aseptatem colevars, tanvi mimușavia, vicno, da, martela, jansa, aseptat sametniro colevars, rugurșii, zelevaro, hekimi, da, mecnieri, sakatoși, armie sau nebodes. Magram, rocam, telim soplio, gangaši, zastex, am colevze, ce-mi schomunda, da, suat, sakit, ca elementarul, ce-mi usaptovi, sam sahovi, da, interesez, magali, da, taudatui sa ministro, tu americis, taudatui sa ministro, lobirez, nu tu șeni, Căpni stau dat sui saministro, zara intereseps. Martla i resi matasi jaris cațigani si scris nimuși. Martla i nahebu da e zugași. Es mindinare obda e segi colevebi, garco, litava de bebis, erzut hidin congo schelebis, antischeulebze, da hanta virusebzi, antischeulebis, bitom de șesa stala. Es hanta virusebi, aris zalian sași și virusebi, romlebiți mrhnelebi, da gadece matadamianeps, da romlebiți janemos. Biologii uării arăși și așa iar șe oamenii, când găsmit. Magram, meore da im, s-a gândașo, i citra arisom, am garda imisarom, blobireps, pentagoni, am cuela colevas. Cuela ze sa oțrebari, am documentația și arsebuli punctebi. Rom tu, gerertirom, coleva și monațile pireps, am colevi ședegeps, arat snoben. Anu, gearis ca ți zganireben, sishlis, nimuș da, raședegia, ca actuara e santischeului rogo, are un ebian. Meore tu vinme garz da emarteba garbauli sahis gartuleba mohteba letalobis pakti da fiksirdeba ეს უნდა იყოს გასაიდუმლოებული 24 საათის განმავლობაში უნდა ეცნობოს ხელმძღვანელ ორგანიზაციას მაგრამ უნდა იყოს დაფარული ეს დოკუმენტები პრაქტიკულად ისევ და ისევ აი რომ მე იმ კოალიციის წევრი ქვეყნები ვახსენე იმათმა სპეციალისტებმა მოიპოვეს ეს ბულგარეთიც იმიტომ ასე აქტიურად ამ კოალიციის წევრად წარმოდგენილი და თქვენ იცით აი ეს გასაგები რო იყოს დილიანა გაიტანჯიება არის არმვოჩის დამფუძნებელი ძალიან ცნობილი ახლო აღმოსავლეთში ცნობილი კორესპონდენტი კოლევარია აქვეყნებს ჟურნალისტურ გამოძიებებს შეიარაღების უსაფრთხოების თავდაცვის შეიარაღებული კონფლიქტების და მსგავს თემებზე და არაერთი საინტერესო ჟურნალისტური გამოძიების ავტორია ეს ქალი. Სპეციალისტებს სხვა შორის მახსოვს ამკისებდნენ რომ რუსეთ-უკრაინის ომი მეტუმეტად ცხელ გაზაფხულზე და ზაფხულში უკრაინაში ეპიდემიების რეალური წყარო გახდებოდა. იგულისხმება ომთან დაკავშირებული არაიგიენური პირობები, მიცვალებულები, ბრძოლისმელი უპატრონო დატოვება და ამავდროულად აი ჯერჯერობით უკრაინაში COVID აფეთქებაზე საუბარი არ ყოფილა. რატო? Ucraina,
Mașini roța, Ucraina este teritoriul de unde gîți frătroți. Lebiz glamul vășe, zâlian sâși și infecție bisepet că bătete boda, da ai de cămo natalia bracă. Coronam de da. Zust adamit omade pus Ucraina ți da. Ucraina mă scargați ți sabralom, ubralom ți ți cu nașla. Nrabi tare bășia da răsăt cu at politicul ucomadaris cteuli magram. Orieta scrat elst Ernopolși. Ucno bi virusit gamot cteuli hemoragiuli pneumonii. Da iubă ot xasormozdati ucraineni. Oras tertmet cels. Orieta tertmet cels. Colera sapet kebis gamot dat samet iadamieni gardaițuala. Orieta tertmet cels. Dava dar rasi ucraineni. Orieta tertmetci. Harkovși. Da iubă ot si samhedrom o samsafure. Ucno bi virusit gam. Romelici cu gripi sims glasi virusit da. Orituișem de gigive virus ma samasamozdaut iadamieni. Anu me kidev ertkhel mivdivari ikit rom Ucrainis mkharem tavad itsunia is sashishi veradi infektsiebis apetkeba da dges kho utsnaulia rom am antisanitariashi martla araphers agar amboben თქვენ თავად გააკეთეთ შეფასება მეგობრებო და მოდით ეხლა იმის შიშით რომ მაპატიეთ ფეხების დაბანასაც გასწავლიან მეორე პანდემიისთვის მერე თავად გაანალიზეთ და იმსჯელეთ რა იქნება. დიდი მადლობა. აი მოგესალმებით 28 ივნისიდან 2 ივლისამდე თბილისში ჩატარდა LGBT ფესტივალი რომელსაც მძაფრი გამოხმაურება მოყვა საზოგადოების მხრიდან თქვენ ისეთი რეციდივები რაც მოხდა მთაწმინდაზე და ასე შემდეგ. აი თქვენ და როგორც ექიმებთან მექნება პროფესიული კითხვა. Finarien LGBT წარმომადგენლები. Ეს თანდაყოლილი გადახრა თუ ხშირად მიმოძელობს და რაც გვაქვს საქმე. აი რა საშიშროებას უქმნიან ისინი საზოგადოებას. დავიწყოთ თქვენგან მოდით თუნდაც. Ხო, რა თქმა უნდა, ეხლა თვითონ სექსუალური დევიაციები და გადახრები, ასე ვთქვათ, არსებობს, ყოველთვის არსებობს და იარსებებს, მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით, რომ ეს თემა ზოგადად მართლა ამ გადახრის მქონე ადამიანების, არათუ საწინააღმდეგო, არათუ მათი ჩართულობით, მართლა მხოლოდ და მხოლოდ მიმბაძველი, წამბაძველი, აგორებული, მიტმასნილი კატეგორიის ჩართულობით მიმდინარეობს. ეს ადამიანობაა, ორივე შეგეკითხებით, მე რა თქვენს მაგრამ რეალურად, რა თქმა უნდა, ეს არის ეხლა ნამდვილად ჰომოსექსუალიზმი, ტრანსექსუალიზმი, პედოფილია იქნება, ზოოფილია, ეს არის გადახრა სექსუალური, მაგრამ ეხლა მეორე საკითხია, რომ დღეს სიყვარულია დაავადებათა ნუსხაში შეტანილი და ამ გადახრებს ეს ნორმა. ხო, ნორმად აკანონებენ, მაგრამ ჩვენ გავითვალისწინოთ, ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ ნებისმიერი პათოლოგის, პათოლოგი არის ნორმიდან გადახრა. პათოლოგიის მქონე ადამიანი არასოდეს თითქმის ამაში არ მონაწილეობს. ეს რომ არის აგონებული ტალღა, ესეც ნაწილი ამ ლიბერალისტების, გლობალისტების და ამის ასე ვთქვათ აგორებით, ესეც ნაწილია იმ პანდემიის, იმიტომ რომ აი იტყვის ქალბატონი ნონას, რომ ის მაიმუნის ყვავილიც, რომელიც ვიცით ჩვენ, რომ რა კატეგორიაში ვრცელდება, ხო? ამასთან მიბმულია რეალურად, თორე დაფიქრდით, რატო უნდა გვექნებოდეს ჩვენ საშიშროება იმ ქვეყნებს, როდესაც ენდემური კერა ამა თუ იმ ვირუსის არის, ვთქვათ, სამხრეთ აფრიკა, ამერიკა და უცბად ჩვეულებრივ სხვა ქვეყანაში ესა თუ ის დაავადება აფეთქდება. აი სწორედ იმიტომ, რომ ფონად ასეთი კონსტიტუციები უძღვის ახლა რამდენად თქვენ ჰომოსექსუალიზმზე აქტიურად მუშაობთ და მოდით დავა კონკრეტოდ რასთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. დიახ, ისა ბატონო ზავრიბადებიან ადამიანები სხვადასხვა პათოლოგიებით, ხო, ბავშვები იბადებიან ზოგს და დეფექტი აქვს ზოგს რა, მაგრამ არასოდეს არ ვამბობთ რომ ეს არის ნორმა და ვთქვათ თუ უძრის პათოლოგია ბავშვს ამ პათოლოგიის მქონე ადამიანები პრაიდებს არ ვიტარებენ, ხო, ასეა ესეც.
randini me culeva, rodisit sunt șaute, am temaze, randini me culeva un ahe, dar un culevit mi vedit, rașe de gandelum, genetic uraganul bune, priva cei zleba, i bade, bade, mi-a enol intelier, timia de 10%. A genetic urimidre, ileba, genetic urimidre, ileba, cei zleba, condes atasidan erts, a genetic urimidre, ileba, rața. Dedis Hazidanat, Ogon, amas, tanunda, ertodis, hormonaluri regulație, distarguevați, da, centralul nervului sistem, și tauis, minis, garguevului, structura, vis, funcții, distarguevați, anucure, șezleba, genetic urat, genebihos, da, zianebule, amas, unda, ertodis, genetic urat, hormonalul regulației, dar voia plus tavistul în structură, am din șanse emisarul. Adamian Matkosco, el a periuța de psiholog, ta psihiatra, nesețisma, esetiva, dar am când a tavit, daman e beșeli, bai, o să se ia și el. Danarceni, im erti mesamedi, hotkuit, danarceni, sori mesamedi, rodisați, erti hazi danari, dar ziane buli geni, da me ori hazi dan ara. Arăvi că și într-o așa camul linge, bai să văd stava de ba, tu, adamieni, pe notip ura dar mi-ohtai set. Irobevši, sadat zbaus, acveneben, ai am suratevs. Anu, rogor sa zugadul ba și izrde ba ba și rogor ojak și izrde ba scola și rais, mi spav și rais, mi smanam sana, mi smiak, ce strameti oci, ce sa sa kaunde. Ato mu am văpoț, centan kia mi reguli, trameti ce e standard, ia magram. Zogi gogunan, bici, ho, ai tormeti ce li de nu cu ei ce, ce sobrim un psihebis proces, ma da zogi bici, da gogunan, tot cum e tut meti ce li de. Es absolut urat individualul, și să vă mulțumesc doți țălam de gada astăzi. Ai oțiți din calida, mama cațiu, are sexualura de mumții pe buli, ceamu calibe bun calida. Mama cați de amanam de iar avitar și întoași. Ar șeiți leba misi operații scadă câteva, ca câteva nu etis chesina, mi-au râs chesina gada sula. E la zirita de dava de bebi meu, ce ceau, e cavam dava de bebi. Bine, șiți, da, viți, te sori, azri, arar se vops, rom șiți, არის ჰომოსექსუალი მამაკაცების დაავადება. Პირველად ჰომოსექსუალებში აღმოჩნდა ძირითად გავრცელებულია მათში. Შემდეგ ვაგრძელებ. სხვადასხვა შიცით 430 ჯერ უფრო ხშირად დაავადდებიან არა ჰეტეროსექსუალები, ან გულისხმება როგორც ჰომოსექსუალები, ისე ბისექსუალები და რა სხვადასხვა გადახრები კიდე იმდენ მარკერები აქვს თავის. ხო შემდეგ გადავიდეთ. ხშირად დაწუხებ ენკოპრეზი, ენკოპრეზი ცით რა არის, აი ხომ არის უნებლიე შარდვა, როდესაც ბავშვი ღამე ან დღეს ვერ იკავებს შარდს და უნებლიე. აქ დეფეკაცია, ანუ სწორი ნაწლავის მხრიდან განავალი უკაცრავად ტელემაკურებელთან, მაგრამ უნდა იცოდეთ ეს რა საფრთხის შემცველია, თუ ყავთ შვილები და არ აქცევთ ყურადღებას რასასწავლია სკოლაში, იმიტომ რომ შეიტანის უკვე მასობრივად. Analuri kibo, ეს არის სწორი ნაწლავის კიბო, ესეც ბუნებრივია, იმიტომ რომ თვითონ სწორი ნაწლავი ფუნქციურად არ შეესაბამება, მისი ანატომია ფუნქციურად არ შეესაბამება იმას, როგორც გამოიყენებენ. სწორი ნაწლავის ლორწოვანი გასის დაზიანების შედეგად სისხლში იჭრება შემდეგ უამრავი მიკრობი. განავლის სისხლთან მოხვედრის შედეგად ვითარდება ბ-ჰეპატიტი. შემდეგ თავად ბ-ჰეპატიტი, შიგელოზი, ეს არის ბაქტერიული დიზენტერია ნაწლავი, გიარდიაზი, იგივე ლამბლიოზი, ესეც ნაწლავური ინფექცია, სამივე ერთად მედიცინაში ცნობილია როგორც გეი ნაწლავის სინდრომი. ანუ ეს არის ძალიან პოპულარული ტრიადა ამ კატეგორიაში. ამებიაზი, გონორეა, ჰერპეს ვირუსი, ადამიანის პაპილომა ვირუსი, ანუ ხშირია ისეთ დაავადებები, რომლებიც გამონაყარით მიმდინარეობს და ეხლა ყველაფერს მაიმუნის ყვავის დააბრალებს. სიფილისი, ჰეპატიტი A, ციტომეგალოვირუსი, ბუასილი, ანალური ნაპრალები, ნახეთ, თებირჩება.
სხვადასხვა სხეულები, რეტროსიგმოიდური რღვევები, ალერგიული პროქტიტი. Ეს რაც შეეხება ფიზიკური დაავადებების ჩამონათვალს. Ეხლა გადავდივართ ფსიქიკურ დაავადებებზე. Მაღალია ზოგადად თვითმკვლელობის ან აზრი როაქ, მაგრამ შეიძლება არ გააკეთოს. 5.1%-ზე უფრო მეტია ვიდრე ჰეტეროსექსუალში. Ბულიმია. Ბულიმია რა არის? Ესე გლისმა დასნიშნავს. Ანუ იქნება და დაკმაყოფილების გრძნობა არ აქვს. ფსიქიკური დარღვევა არის, კი ბატონ. Სხვა შეშ ხანდაზმულებს ემართებათ, რომელთაც სკლეროზი ემართებათ, ხო? Ჭამენ შვილო, ჭამენ კიკი, ჭამენ მაი. Socialuri, ცევის დარღვევები თუ დააკვირდებით, აი თუნდაც მიტინგებზე და იმაზე როგორი სახით მიმართ ეკლესიას ლამზავფუძლები, ისენი ჰომოფობები, რეალურად რო დააკვირდეთ, ჰომოფობები თავად არიან. ცევის დარღვევები, დიახ, რა თქმა უნდა, ინტერესენჩებს გვიტანენ. ფსიქოაქტიური ნივთიერებებზე დამოკიდებულების დონე. Შემდეგ დეპრესია, შფოთვითი აშლილობა, ქცევითი აშლილობა, ვერ აკონტროლებენ ისინი თავს. ნივთიერებებზე დამოკიდებულების და სუიციდური აზრების მნიშვნელოვნად მაღალი მაჩვენებელი. Ძალიან ხშირია სადომაზოხიზმი. Ანუ საკუთარი თავების მიმართაც და სხვის მიმართაც სადისტურებია. ყველაზე მაღალი პროცენტი მაინც ეს არის სადომაზოხიზმი და აგერ ბოლოს ვიტყვი მაიმუნის ყვავილზე ჰანს კლუგეს არის ჯანმოს ევროპული ბიუროს თავმჯდომარე, რომელიც გვეუბნება, რომ დიახ, ეს ეგრეთ წოდებული მაიმუნის ყვავილი, ანუ ეს ვირუსი ვრცელდება ძირითადად ჰომოსექსუალ მამაკაცებსა და ბისექსუალ მამისა. Კი, ბისექსუალებს და ძალიან გამიკვირდა, რომ ჯანმონ ეს თქვა, იმიტომ რომ როგორც წესი ძალიან აფარებს ხელს და ამ ტიპის ადამიანებს ისინი თვლიან ახალი მსოფლიო წესრიგის ჯარისკაცებად და რაც მეტი იქნებიან ისეთები, მით უკეთესი მათთვის. ზოგადად მე მიმაჩნია, რომ აი LGBT პროპაგანდა და ასე მასობრივად ესეც დეპოპულაციის ერთ-ერთი მიმართულება, მაგრამ ძალიან მიყვის მუსულმანურ სამყაროს ატოლერუბე დავენა. აბა ეგ ჩაატანო პრაიდები. გასაგები. აი თქვენ ახსენეთ ახალი მსოფლიო წესრიგი და დაწუნებული ვარ ახალი მსოფლიო წესრიგის ერთ-ერთი ამძრავი ღვედი სწორედ იქნება ეს კოვიდ ფაშიზმი და მასთან დაკავშირებული რეციდივები. მაგრამ მე ჩვენ გადაცემა უახლოვდება თითქმის დასასრულს, მაგრამ მე შემოვიტოვე ერთი კითხვა, რომელიც ორივე შეგეხებათ. არ ვიცი რამდენად მისაღებია თქვენზე კითხვა, მე როგორც წამყვანი ვთვლი რომ აუცილებლად უნდა შეგეკითხოთ. საქმე ხება თქვენს ყოფნას ემი ჯგუფში. ესე იგი თქვენ ვიცი რომ იღავით აქტიური წევრები ამ ჯგუფის, ეს ჯგუფია რომელიც ხოვით ფაშისტთა ბრძოლის ავანგარდად თვლის საკუთარ თავს. რატომ წამოხედით ამ ჯგუფიდან? რამდენადაც ვიცი თქვენ ჩამოშორდით ამ ჯგუფს? არის თუ არა ამ ჯგუფი იძალა, რომელსაც შეუძლია კოვიდ ფაშისტთან უალტერნატივო ბრძოლის ტვირთი ატაროს? ახლა სხვადასხვა ჩვენ განსაკუთრებით თქვენ ხალხადრონა ვიღავით აქტიურად ჩართული ერი და სახელმწიფოს მიერ აგორებულ ესე იგი აქციებში, რომელიც პირდაპირ მიმართული იყო კოვიდ პასპორტების წინააღმდეგ. სხვადასხვა ზამან გარკვეული ვერდის გამოიყენა. თუმცა ვიტყვი რომ აი ვერ მოხერხდა იმ ძალების გაერთიანება, რომელიც ესე იგი იბრძოდა კოვიდ ფაშისტების წინააღმდეგ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში რამდანაირობა თქვენი დაშორება ამ ჯგუფიდან და რამდენად არის ის ძალა ზუსტად როგორც თქვი, რომელიც ესე იგი მოსალოდნელი ეპიდემიების შემთხვევაში შეასრულებს იმ მისიას, რაც რა მისიაც საკუთარ თავს დაუსახა. ხო, ჯერ ერთი უნდა გითხრათ, რომ როგორც ასეთი ემი ჯგუფი დაფუძნდა ზუსტად აი ამ 3 თუ 4 ასე ვთქვათ ადამიანის მიერ. მანამდე ეს ჯგუფი, ხა ემი ჯგუფი უწოდა რამდენიმე ადამიანს, მაგრამ დავაგოგო, რას ნიშნავს ემი ჯგუფი? ჰიმ მიკრობიოლოგიურისტთა ჯგუფი, ხო? Ну ეს ბუნებრივად მოხდა, იცით, გაერთიანება ისევ და ისევ ამბობ სხვადასხვა სპეციალისტის ადამიანებისა, მათ შორის მეც როგორც ექიმი, რა თქმა უნდა, უჭერდი მხარს და მინდა გითხრათ, რომ არანაირი ჯგუფში მე არ ვიყავი, ისევ როგორც ახლაც არც ერთი ჯგუფის წევრად მე ჩემ თავს არ ვთვლი, მე ვარ დამოუკიდებელი სპეციალისტი. Там
მოკიდებელად ექიმი, ჩემი რეგალიები მაქვს, ფიზიოლოგი ვარ, იცით, ჩემი 20-წლიანი მოღვაწეობა ჟურნალისტიკაშიც, მე ვარ დამოუკიდებელი ადამიანი, რომელიც ვთვლი რომ ქვეყნის, ასე ვთქვათ, საკეთილდღეოდ მებრძოლ ნებისმიერ ჯგუფს, ნებისმიერ ადამიანს გვერდში დაუდგები ჩემი პროფესიიდან და პროფესიონალიზმიდან გამომდინარე. რაც მე ვიცი, რაშიც ვარ ჩახედული და აქედან გამომდინა. ახლა თქვენ ბძანეთ, რომ ერის და სახელმწიფოს მიერ იყო ორგანიზებული რამდენიმე აქცია. მე როგორც დამოუკიდებელი ამ ქვეყნის მოქალაქე, იმ აქციებზეც დავდიოდი პირდაპირ ამბობ. მე მოვდიოდი მიუხედავად იმისა, რომ მოდით, რადგანაც კითხვა არ ვიცი ახლა რატო წამოჭერით, მაგრამ ჯგუფები ჩვეულებრივ და აი ესე ადამიანთა გარკვეული ასე ვთქვათ ნაწილი დაპირისპირებაშია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, არ მიესალმება იმას, რომ დამოუკიდებელი ექსპერტი იმ აქციაზეც წავა, ამ გონიძიებაშიც მიიღებს მონაწილეობას და ესე ვერ გამოვა ქვეყნის აღმშენებლობა, ვერ გამოვა პანდემიასთან ბრძოლა. ამიტომ ზუსტად ამიტომ დავსვი ეს კითხვა, ვერ ვახერხებ ერთად. ვერ ვახერხებ ზუსტად იმის გამო, რომ კი არის ახლა ბუნებრივი აზრთა სხვაობაც, მაგრამ ჩვენ ყველას და სხვადასხვა დარგის სპეციალისტები ზუსტად იმიტომ უნდა გავერთიანდეთ, რომ ძალა ერთობაშია, ძალა არის ამ სხვადასხვა სპეციალობის ადამიანთა ერთობაში, იმიტომ რომ ეს არის გლობალური პრობლემა და ყველა სპეციალობის ადამიანის, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში სოდნა ძალისხმევა ბრძოლის სტრატეგია არის გასათვალისწინებელი. ამიტომ დრო ნამდვილად იმის არ არის. მე ასე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ წამოვედი თუ დავჭი, არ ყოფილვარ მე. ოფიციალურად ისინი მე დაფუძნენ. მე იმასაც გეტყვით, რომ მიზეზი ერთ-ერთი ისიც იყო, რომ ძალიან ბევრ ადამიანთან ამ ჯგუფის წევრებს აქვთ დაპირისპირება. ჩემთვის მიუღებელია პირდაპირ გეტყვით სოციალურ ქსელში, როცა შენ რომელიმე პოლიტიკური პარტია იქნება ლიდერი, იქნება ექსპერტი, იქნება იმას პირისპირდები, რაღაცას ჩაწერ, იმიტომ ავტომატურად, რადგან იქ დგახარ, გამიგეთ, შენც მოიაზრები ამ ასე თქვა წევრად და ამ დაპირისპირებაში. მე არც ერთ ადამიანთან დაპირისპირებაში არავარ. აგერ იმიტომ ამბობ, რომ მე შეიძლება იმ წევრებს მაშინ არ მოწონდათ და თანამებრძოლებს. მე ყველას უწოდებ თანამებრძოლს. მოდით, ეს უფრო სწორი ტერმინია. ჩვენ ვართ თანამებრძოლები. მე კიდე ერთხელ ვამბობ და ქალბატონინონაც ვიცი, რომ არის დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, ადამიანი, ექიმი. და ჩვენ ყველა იმ აქციას ვუერთდებით, ყველა იმ ღონისძიებას, აგერ ახლა როგორც ვიცი მე, კვების უსაფრთხოებას მიეძღვნება კონფერენცია. მე იქაც წავალ როგორც მონაწილე. ორშიც ვიყავი იმ აქციაზე, როცა ვეწინააღმდეგებოდი. ასე რომ არ შეიძლება შეზღუდვა და ადამიანი შეზღუდო შენ და აიძულო, რომ არა მარტო ჩემთან დადექი, იქ ნუ წახვალ იმასთან, ნუ ვითანამშრომლებ. კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველასთან უნდა ვითანამშრომლო. დიდი მადლობა. ჩემთვის მზადები პასუხი თქვენ გადაგვიმინა რა ზამთ. ამას კონკრეტულად შეხება, ეს ჯგუფი დაფუძნდა იმის მერე, რაც მე მათგან წამოვედი. მე პირადად ბატონო საურ ამ თემებზე საუბარი დაიწყე სოციალურ ქსელში 2020 წლის იანვრიდან. ჩემი ინფორმაციის ძირითადი წყარო იყო ჩემი კოლეგები საზღვარგარეთიდან, რომ ძალიან ბევრი ყავს. შემდეგ მე და კობაკო პრაშენმა ქართველ ემიგრანტთა კავშირი შეიძლება ეს ჯგუფი დავაზეთ, ეს იყო 8 მაისი და ეს ჯგუფი იყო საუბარი ინფორმაციის. ინფორმაციის საოცარი წყარო, იმიტომ რომ დედამიწის ყველა კუთხიდან ქართველი ემიგრანტები ყველანაირ ინფორმაციას გვაწვდინენ. ამიტომ მე კობას მინდა გადავხადო, ძალიან დიდი მადლობა და დაახლოებით. კობა აქტიურია და მიგა. კი, ძალიან. ჩემი და კობას პირადი ურთიერთობა ეგ სხვა იყო, კიდე დისტანციურად, მაგრამ აიც სადღაც ინისის თვეში დავკავშირდი რამდენიმე ადამიანს და დაიწყო გარკვეული ჯგუფის ჩამოყალიბება, რომელთან ერთადაც მე ვიყავი ერთი წლის განმავლობაში. 2020 წელს ორი საკმაოდ ისეთი დიდი აქცია ჩატარდა, სადაც ერთადერთი ექიმი ვიყავი, რომელიც გამოვიდა ამ აქციაზე სიტყვით და ამავე წელს დაახლოებით 6 სატელევიზიო გადაცემა მქონდა. მომდევნო 2021 წლის 24 ივლისს ფორუ აქციაზე გამოვიდა, მე იქეთ აღარ გამიხედია. ოღონდ არსად არ წავსულ ვარ. გავაგრძელე დამოუკიდებელი მუშაობა. ანუ 24 ივლისით არსად არც ერთი პოსტი არ დამიტვია. არავისთვის შეურაცხყოფა არ მიმიყენები, არ მითქვია, რომ წამოვედი, არ მითქვია, რომ სადმე წავედი, ვიღაცამ გამაბრაზა, ვიღაცამ აწეინა. მე მაშინაც ვთვლიდი და დღემდე ვთვლი, რომ ვერ ვხედავ ტრაგედიას, თუ ადამიანები ვერ რიგდებიან, ანუ რაღაცები არ მოწონთ ერთმანეთის, ერთმანეთთან კონფლიქტს იმუშაონ ცალ-ცალკე. ვიღაცას ის ადამიანი მოწონს და მასთან მივა, ვიღაცას, აი თქვენ
Dar tu nebuli, ar, ce mă telemagurebim, ma zalea, sa interesul informației, mi-i res, auțile pe informația, telemagurebim, ce șeva se negrom, trebuie să ne gata să mi-i stumrebi, gata, calvatonebi, non-ar, domela, și la tinati, poți să zic, trebuie să-l titi, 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 tit